Saros gashla tkven tuis ase temaze. Tkveni momavali kmari, tkveni momavali meughle. Nahot, taro gaishleba skemis mihedvit, tkveni momavali meughle. Rogor khedavs taro tkvens momaval meughles. Taro gaishleba skemis mihedvit, khut pozitsia, anu khut shekitvas dausvat. Momavali meughle, momavali kmari. Pirveli. Pirveli, როგორი ადამიანია, მისი ხასიათი. Მეორე, როგორი იქნება ურთიერთობაში. Მესამე, როგორი იქნება თქვენი კავშირი. Თქვენი კავშირი როგორი იქნება. Მეოთხე, რა პერიოდში მოხდება თქვენი დაოჯახება. Თქვენი გაცნობა თუნდაც არ იცნობთ ჯერ. Მეხუთე, Rameu shegitva arats gagvichteba imas dausvat. Mekhute, yes. Pirveli, rogori adamiania. Visats gaintereseb't ekhla es sakitkhi, darchit videos bolomde, kho? Sheileba tkvenze iqos es informatsia, sheileba tkvenze rezonirdes, visats aintereseb's es tema. Tkveni momavali kmari. Rogori adamiania. Misi khasiati. Შვიდიანის თასები, ეს ადამიანი არის მეოცნებე, ეს ადამიანი, ადამიანი პოზიტივი. Ადამიანი პოზიტივი, რაღაც ისეთი ბედნიერი, ძალიან პოზიტიური, ძალიან კეთილი, ძალიან რწმენიანი, რომ ყველაფერი კარგად იქნება. Ბავშვით უხარია ცხოვრება, ბავშვით ელოდება რაღაც კარგს, ლამას თავის მომავლიდან, ის ელოდება მშვენიერ მეორე ნახევარს. Da imediat rot cu ni knebit, ismele ore nachevari mistuis vins gabet ni reps mas. Misi khasiati nahot. Misi khasiati. Zalian dam oli khasiati chans, misi. Da icitrari kali mis hovrebashi. Aris ai arvici. Zalian didi sapativ satsemo. Virat, sapativ satsemo, saito zogadat kals pativ tsems. Kali mis chorebashi aris zala, energia, mamuzravebeli, kali. Akchans kvertkhebis dedopali. Nahot, kvertkhebis dedopali. Soret ai aseti kali mosons am adamias, tu tkven khart eseti. Energiuli, temperamentiani. Sharmi, mimzidveli, sakmiani, mideki modeki, ochari, kargi mzareuli, nu uguas ochintuashi, uguas aseti kali. Ochari, rogori tsari sajiro ra, rogori tsgamuadgeba saertot gats ochari kali, aiseti uguas aktiuri, tsata etiuri, kai gemreli sadilits roitsodes. Temperamentiani, mizidulubat rokonde, sharmiani, siqvaruli da ase shemdeg. Mishorebashi modis eseti kali. Male ikneba mishorebashi eseti kali. Sheileba tkven iqot is kali mistvis. Meore, rogori ikneba es pironeba urtiertobashi. Es pironeba zalian momtpeni ikneba, zalian mimtevebeli, zalian damtmobi. Da, იცით რა არის, შვიდიანის მონეტები, აქ არის ელოდება, ელოდება, აი ისეთი ქალის გამოჩენას, როგორიც მის გულს გაეხარდება. Და იპოვის კიდევაც ასეთი ქალი შეხვდება მას. Მისი ოცნება, ექვსიანის თასები, რაღაც წარსულის ძალიან ისეთი ნოსტალგია მოყვება ამ ადამიანს, წარსულის კომპლექსები, წარსულის დარდები. Partnertan დაკავშირებით, გულნატკენია რაღაცა საკითხთან დაკავშირებით. Მაგრამ თვითონ როგორც ასეთი ეს პიროვნება ყველაფერს კარგს იმსახურებს. Აი ნახეთ, ესე იგი წარსულთან დაკავშირებით გულნატკენი ვახსენე და ამოვიდა კიდევაც აი ეს ხმლების ტუზი. Ღვთისშეწევნა აქვს ამასთან დაკავშირებით, მეორე ნახევართან დაკავშირებით. Შეიძლება თქვენი ყოდის ბედნიერი ქალი ვინ შეხვდებით აი ამ ასეთ მამაკაცს. Aset
nu ai ასეთი ქმარი ვინ შეხვდა, ვისაც შეხვდება. Მესამე. Როგორი იქნება თქვენი კავშირი? თქვენი კავშირი იქნება სასწაული ჰარმონია. Აი აქ ჩანს მაგი. Ეს იქნება სამყაროს, აი არ ვიცი, ჰარმონიული ურთიერთობა, რაც კი შეიძლება. Daba, ძალიან ფრთხილად უნდა იყოთ. Ძალიან ფრთხილად, იმიტომ რომ როცა ესეთი ადამიანი შეხვდებათ, ნაკლები ლაპარაკეთ, იმიტომ რომ წყალქვეშა დინებები შეიძლება გაჩნდეს ამ დროს მოშურნე ადამიანების სახით და ამოძრავდეს აი ეს მავნე ბოროტი მანქანა, ასე ვთქვათ, თქვენ ცხოვრებაში. Მეოთხე, არა, მეხუთე. მეხუთე. 1 2 3, არა, ეს მე 3-ია, მე 4. Ra periodში შეიძლება მოხდეს აი ეს დაოჯახება. Ნახოთ, ra periodში. 6 პერიოდი. Ნახეთ და ამოვიდა, ნახეთ როგორი კარტი, დაოჯახების კარტი ამოვიდა. 6 პერიოდი, 6 კვირა, ეხლა 6 დღე არ იქნება, 6 დღე ძალიან ცოტაა, ხო? 6 კვირა, 6 თვე. Რიცხვი, რომელშიც ურევია 6-იანი. Ახლა 6 წელი ძალიან გვიანია. 6 კვირა, 6 თვე, 6 დღე, ну, არ ვიცი, ასე სწრაფად შეიძლება. Და ვნახოთ ახლა მეხუთე. მეხუთე და დამატებითი შეკითხვა. 21 არკანი ამოვიდა. თქვენი გამარჯობა. თქვენი ბედნიერება ჩანს. Აი თქვენი ბედნიერება ჩანს, აქ რაღა უნდა ჩავეკითხოთ, როცა ასეთი ბედნიერი კარტები ამოვიდა. თქვენი დაოჯახება 6 რიცხვში, ან 6 თვეში, ან 6 კვირაში და თქვენი კმაყოფილება უზარმაზარი. სამყაროდან შეწევნა, სამყაროდან აი ეს შეიძლება ითქვას, ჩაითვალოს, რომ ეს არის საჩუქარი სამყაროდან. აი ესეთი. Და კიდევ დავსვათ, მოდით შეკითხები. Როგორი გზნობთ თავს თქვენ? Აი ასეთ მამაკაცთან. Როგორი გზნობთ თავს? Რამდენად ბედნიერად იქნებ თავს? თუმცა ამისი პასუხი უკვე არის, მაგრამ აი ცალკე. ცალკე. Ну ეს სასწაული. Სასწაული გზნობა ჩანს. Უზარმაზარი გზნობა ჩანს და მინდა გითხრათ, რომ ძალიან ძალიან დიდი მუხტია. Da, aia muhtu suna gauptkhildet. Auțileblat. Შეიძლება ითქვას, რომ აი ასეთი ბედნიერება ამ დიდ სიყვარულს, ასეთი დიდი სიყვარულის ფონზე არის ძალიან დიდი იშვიათობა. Დიდ სიყვარულს საერთოდ კრახი მოყვება ხოლმე, მაგრამ აი აქ გამარჯვება მოყვება, გესმით? Აი ასეთ დიდ სიყვარულს. Ნახოთ. Კი ბატონო, კი ბატონო, ადასტურებს კარტები, სხვადასხვა კარტები ადასტურებს, რომ თქვენ იქნებით ერთად ბედნიერად ათიანის თასები დაოჯახება და ასე შემდეგ. Ნახეთ, შეხედეთ. უზარმაზარი სიყვარული, თქვენი შეხვედრა 6 რიცხვში და ისეთ სიფრთხილეში, სადაც 6-იანი ურევია. Ნახეთ, ნახეთ, რა კარტები ამოვიდა. Მაგრამ მინდა გაგაფრთხილოთ კიდევ და კიდევ, რომ წყალქვეშა დინებების გააქტიურების საშიშროება იქნება. Და ამიტომ გაუფრთხილდით ამ ურთიერთობას. გასაგებია, ხო? Აი ასე, ნახეთ. ჯვრის წერის კარტიც ჩანს აი აქ. Აი ეს ბედნიერება რომ მოდის თქვენკენ, ესეც ჩანს. თქვენ რო ხართ აი ეს ქალი, ესეც ჩანს, მისთვის სასურველი ქალი. Აი ეს. Ანუ ესე იგი ჩვენ რაზე გავშალეთ ახლა ტარო? Ჩვენ გავშალეთ ტარო თქვენს მომავალ ქმარზე. Თუ როგორი ხასიათების იქნება ეს ადამიანი? Როგორი ადამიანი იქნება ეს პიროვნება მენტალურად? მისი ხასიათი, მისი დამოკიდებულება თქვენს მიმართ. Როგორი იქნება თქვენი კავშირი და ასე შემდეგ. Დიდი მადლობა რომ მიყურეთ, დიდი მადლობა რომ მისმინეთ. თქვენ იმყოფებოდით ტაროს არხზე. Da, გაიჟალა თქვენთვის აი ეს ტარო, ეს ჩვენი ტარო შესანიშნავი ინფორმაციით. თქვენი მომავალი მეუღლე არაჩვეულებრივი ვინმე იქნება. თქვენ გექნებათ ძალიან ძალიან ჰარმონიული ურთიერთობა და ეს იქნება პირდაპირ აი სამყაროში, სამყაროს როგორ გითხრათ, შესანიშნავი ნამუშევარი. Აი ეს თქვენი შეხვედრა, თქვენი და მისი.
ხელშეწყობა სამყაროდან. Uzado. Nu aftovane bulivar am informațiit. Mi-a găsit ce am telubă de bedinireba, am uhatet cu niște abești, leba video scemo da like-et. Rače heba mat visat mogă să rugat personalul rata roscașla, șegit zliat dami recot, dami mesijot, daut 4 sati, dat cu entuis gavșalot, tarot cu ensavi, șegit hrăbzet cu enive, chartul lobit. Șegă să ne pcem telefonis număr schutit schrațhra, hutit švidi švidi, sami otri sami, vimeureb hutit schrațhra, hutit švidi švidi, sami otri sami. Dami recet dami mesijet, daut 4 sati, dat cu entuis gavșalot, tarot cu ensavi, șegit hrăbzet cu enive, chartul lobit. Am informații, tu ești nebit gaft hilebuli, anu še iarahebuli. Minda gisurot jam teluba, pedinireba, argat, hopna, da, hutișețevna, conodet. Vă mulțumesc pentru vizionare!